გაუმარჯობათ, მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო. დღეს ჩვენს ქალაქში სტუმრად არიან ძალიან საპატიო ხალხი, ძალიან მოსაფერებელი ხალხი. ესენი არიან ქუთაისელი მხატვრები და კიდევ ერთხელ მივესალმები მათ. როცა ბატონმა აბომმა მითხრა, რომ ჩვენ საგამოფენო დარბაზი უნდა დაგვეთმო ამ ხალხისთვის, ჩვენი ინტერესი, რა თქმა უნდა, ძალიან გაიზარდა, ძალიან ესეთი იყო. აი რა, როგორ და რას წარმოგვიდგენენ ქუთაისელი მხატვრები. იცით რა არის, ცოტა არა ვართ განებივრებული იმით, რომ ზუგდიდში, ნუ ეხლა მე რამდენად ველაპარაკე, რომ 30 წლიანი თუ რამდენი წლის მეგობრობა აკავშირებთ ერთმანეთთან და ეს ასეთი ჩვევარდა არ უნდა ყოფილიყო, უფრო ადრე უნდა ყოფილიყო ეს გამოფენა. მე დიდ მადლობას მოვუხდი ქუთაისლებს, ქუთაისის შემოქმედებით კოლექტივს, ამ არაჩვეულებრივ კოლექტივს, რომ გამოთქვეს ესეთი ინიციატივა და ჩამობრძანდნენ დღეს ზუგდიდში და ჩვენ საგამოფენო დარბაზში, არტ გალერეაში ასეთი არაჩვეულებრივი გამოფენა მოაწყვეს. ჩვენ თავიდან არც ვიცოდით რა გამოფენა უნდა ჩამოგვეტანა და მერე საბოლოო ჯამში ასე გადაწყდა, რომ რვა ქუთაისელი მხატვრის, ახალგაზრდა მხატვრის გამოფენა არის დღეს, რასაც თქვენ უყურებთ. გამოფენა გახსნილი არის და მე მგონი ძალიან ლამაზი ექსპოზიცია გამოვიდა. აქ არის გრაფიკა, აქ არის ხელოვნებათმცოდნე მშვენივრად აღწერა. ანუ ყველაფერი რაც შევძელით, ყველაფერი არ არის. ძალიან ბევრი ნამუშევარი გვაქვს იქ და ძალიან ბევრი ავტორია, მაგრამ უცებ ერთ კვირაში რაც მოვახერხეთ, ვისაც მოვატანიეთ ნამუშევრები, ისინი არის აქ.